მესალმებით. გუშინ საფუძვლიანად შეირყა არსებული რეჟიმი. ხელისუფლებამ დაინახა, რომ ერთად მდგომი ხალხი მათი დასასრულის დასაწყისია, დორო ეს ჯამი მათთვის უკვე მოახლოებულია და ვერავითარი პოლიციის ჩარევა და დარბევები მათ ხელისუფლებიდან მოცინებას ვერ გააჩერებს. მე მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო ჩვენს ვაჟკაც ტრანსპორტელ ტაქსისტებს გუშინ გამოჩენილი თავდადებისათვის და ვისურვო, რომ ეს პათოსი გადაედოს ჩვენი საზოგადოების ძალიან ფართო ფენებს. ჩვენ აუცილებლად ამ ბრძოლას მივიყვანთ გამარჯვებამდე და 11 აპრილს დღის 2 საათზე აგრარული უნივერსიტეტის წინ ტაძართან ვაცხადებთ ტაქსისტთა მასობრივ შეკრებას, საიდანაც კოლონა გამოემართება ყველა ჩვენი უბედურების ავტორ ივანიშვილის სასახლისაკენ სოლოლაში. უნდა ხელისუფლებას რევოლუცია მიიღებს მშვიდობიან რევოლუციას. და ამის ავტორი იქნება თვითონ და არა ხალხი. თავისი დანაშაულებრივი პოლიტიკით. ადამიანებმა შექმნეს თვითონ სამუშაო ადგილი. არავინ დახმარებია, გრანტი არავის მეუცია, შეღავათი არ გაუწევია, გადასახადები არ შეუმცირებია. ადამიანებს ტაქსებში ძინავთ ღამე. სახლს, ოჯახს მოწყვეტილი არიან. ვერ იკვებებიან. რეჟიმი დარღვეული აქვს. უამრავს ჯვარი ყველას ეწეროს და დაავადება აქვს. რაც გუშინდელმა იმ სტრესულმა აქციამ კიდევ ერთხელ აჩვენა, როდესაც ორი აქციის მონაწილე კიდევ რამე ჩავაგდო ხელში. იმიტომ ერთს მოვიდა ინსულტი, ეს მიმდინარე სტრესული დაავადების გამო მოხდა და მეორეს შინაგანი სისხლის ზემო დაემართა. მეტი მტკიცება რა გვინდა? რომ ხალხის გენოციდს ეწევა ხელისუფლება იმისათვის, რომ თვითონ იშოვოს მილიარდები და ამჯერად უკვე მოეწონა სატაქსო მომსახურების სფერო, აი ამ ხალხის მიერ შექმნილი, და უნდა რომ ახლა ესენი გააძევოს ბაზრიდან და შემოიყვანოს ივანიშვილმა და კალაძემ თავისი სატაქსო მოტორო კომპანიები, რომლებიც წამოკრიფავენ მილიარდებს თავიანთი პატრონებისათვის, და ეს ხალხი ან დარჩება უმუშევარი და დეპრესიაში და გაუბედურებული, ან დატოვებს საქართველოს იმისათვის, რომ ჩამოვიდნენ აქ ირანელი და არაბი მძღოლები და იმათ იტაქსოვო. აი ეს არის გათვლილი. აი ეს არის მთელი ალფა და ომეგა სიტუაციის, რომ საქართველო ქართველების გარეშე, საქართველო საქართველოს მოქალაქეების გარეშე. მოქალაქეის აზერბაიჯანელი იქნება, სომეხი იქნება, ებრაელი იქნება, რუსი იქნება, ყველა ჩვენია, ყველა ერთნი ვართ, მაგრამ აი მერთობას ისინი არ ღოვენ, იმით რომ გვისპობენ არსებობის, მუშაობის, სიცოცხლის საშუალებას და უფლებას და გვაიძულებენ გავიდეთ ქვეყნიდან, ან გავიდეთ ცხოვრებიდან სხვადასხვა ფორმებითა და მეთოდებით. ამიტომ მეგობრებო, სანამ ჩვენ ქუჩაში ვართ, სანამ ჩვენ ვიბრძვით, დამერწმუნეთ, ვერავინ ვერ მოგორება, სანამ ერთად ვართ. საზოგადოებას ადრევე რო დაეწყო აი ასეთი წინამდებობის გაწევა, იმდენ უკანონობაზე, საღდრისის აფეთქებაზე, ამდენი ქონების მიტვისებაზე, ამდენი გადასახადების გაზრდაზე, ხო? რამაც გაანადგურა ქვეყანა. ადრევე რო ყოფილიყო აი ესეთი პროტესტი, რაც ტაქსისტებმა დაიწყეს, ჩვენ უბრალოდ მათ თანაშემწეები ვართ, მე და რაფი. ორგანიზაციულ კორექტირებას უწევთ. სანამ ეს სურთ მათ, შეიძლება დადგეს დრო, რომ მოინდომონ და მოგდებლად ბრძოლის გაგრძელება, ან თქვა რაღაცა შესონების გამოცხადება, მაგრამ ჩვენ როცა გამოგვიძახებენ, მაშინ ვართ მათ გვერდით, იმიტომ რომ ჩვენი მოვალეობა მოქალაქეობრივი და პოლიტიკური, რა პოლიტიკური პარტია რისთვის მოიგონა კაცობრიობა, რომ დარბაზებში ისხდნენ, კოქტეილებზე იარონ და კოფე ბრეიკები ატარონ და რაღაცები ჯღაბრონ, გაუგებარი კანონპროექტები და ხელმოწერები აგროვონ, რომლის შინაარსი არავის არის, მის დამოსვებაში ქვეყანა გოგობდება. შესაბამისად ამ ხალხის გვერდით ვართ ჩვენ. ეს ხალხია ჩვენი საზოგადოების იმედი და დაამტკიცეს თავიანთი თავდადებით და ყოველთვის ასე ხდებოდა ისტორიაში. ზოგჯერ ბურჟუაზია იღებდა რევოლუციური პროცესის დაგვირგვინების საქმეს თავის ხელში, ზოგჯერ პროლეტარიატი იღებდა, ზოგჯერ ლეხობა იღებდა და ამით კეთდებოდა ისტორია. ხშირად დრამატურგები და მსახიობები იღებდნენ ამ საქმეს თავის ხელში, არა ისეთები ჩვენ როყავს, მიყიდულები. არამედ აი ესეთები ვაცლავ ჰაველი როიყო ჩეხოსლოვაკიაში და მთელი თავის თანამებრძოლები იყო დრამატურგი და მოსული. დღეს ტაქსისტებს, ტრანსპორტელებს ისტორიამ დააკისრა ეს მოვალეობა, რომ დაანახონ ქვეყანას ერთიანობისა და ერთად ბრძოლის შედეგი, დაანახონ მთელ მსოფლიოს, რომ ქართული ხალხი არ არის ისეთი წაჩოქილი და დაჩმურებული, როგორაც ეს წარმოუდგენია პირველ რიგში ჩვენს ეგრეთ წოდებულ მთავრობას. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გითხრათ მეგობრებო და დარწმუნებული ვარ ჩვენი ბრძოლა შედეგებს მოიტანს. თუ იგივე ის კახიკალაძე თავიდან კატეგორიულ უარზე იყო, რომ არავითარი მოლაპარაკება არ იქნებოდა, მერიასთან ვიყავი და არც მიიღო ხალხი, დღეს იხვეწება უკვე.
სელფებს აკეთებს ახალი სუპიდი არმანის გამოშვებული რაღაცა ზმანი როგორც უძახიან და სელფი გააკეთა და უკვე თანახმაროდ აერაპარაკოს და კონსულტაციები გამართოს. კი ბატონო, ჩვენი მიზანი ეს არის რომ ამ ხალხის მდგომარეობა არ გაუარესდეს და რა თქმა უნდა კონსულტაციებში უნდა მიიღონ მონაწილეობა და თუ დაიხევენ აქედან და ასე თქვა უარსიტყვიან დანაშაულებურ გეგმებზე ეს გაგვიხარდება, მაგრამ მეორე ხელისუფლება აუცილებლად შესაძლებელი ამის მიუხედავად. ჩადენილი ცოდვები მათ არაზეს უფლებას დარჩნენ ჩვენი ბედის გადამწყვეტებად. აი ეს არის. აი გველმა რო თქვა რომ მე ვყავი გამოიწვია, მაგრამ ისე გველია რომ დაიხიონ და ჩვენ ვარაუდით დაიხიონ ალბათ, ხო? მაინც კიდევ რაღაცას იხიმანდრებენ იმისათვის, რომ ამ ხალხს არსებობის საშუალება წართონ და ჩვენ უნდა იყოს ფრიზ ლატ. 11-ში სადიკრებებით და რომელსაც აგრარული უნივერსიტეტის წინ 2 საათზე 14 საათზე ტაზარი, ტაზარი იცით, იქ დიდი მოედანია, იქ შევიკრებები და იქიდან დავუძრობთ უკვე სწორად.